ალკოჰოლთან მეგობრობთ? ეხლა უკვე აღარ. დიდი ხანია სხვა შორის. ფიზიკურად ვერ თორე. ლუდს მაინც სვავ. მეუბნებიან ლუდი ყველაზე ცუდი. არის ცუდი ლუდი. მაგრამ რატომღაც ლუდს ვერ ვეშვები და ცოტას მაინც წრუპავ და ისე არ დამილევია კაი ხანია უკვე. სიმთვრალე როგორი ქონდათ? ცუდი. შეიძლება ვინმეს, შეიძლება ერთი-ორი კაცია დედამიწაზე. 7 სიმთვრალეც აქვთ ხოლმე ვიღაც. კი არიან, ბუნჯული კები არიან. თქვენ აგრესიული იყავით ხოლმე სიმთვრალეში? ეტყობა და გატყებ. უბობდით? კი. ცუდი სიმთვრალე მქონდა, ნუ ზოგჯერ ვიღაცა მეუნება გადასარევი ქონდაო და ეტყობა იქ არ გამომიმჟღავნებია. და ისე დამთვრალ ხართ, რომ მეორე დღეს ვერ გაგიხსენებიათ სად იყავით და გააკეთეთ. უიმე სირცხვილია და სულ ფიქრობ, რომ აი ნეტა მიწა გამისკდეს და აი რამაზის ჭიკვაძეზე რომ ბატონო ზურაბ გასაღებს რო ვეძებდი მანქანის და დაკარგეთ რამე ბატონო დავკარგე რა დაკარგეთ ბატონო ზურა მან გასაღები რისი გასაღები დაკარგეთ ბატონო ზურა მანქანის კი არა პროჭის გასაღები გაქვს დაკარგული ავეთრე რა თქმა დავიზინე და დილით მე სული არ მინდა გავიღვიძო რომ მოვკვდე სადღაც ჩავიჩეხო და დავიღვიძე და მეთქი ბატონო რამას მაპატიებ. არა გაცვე ეგ არაფერი, მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს, ერთი შეკითხვა. დიახ ბატონო რამ. თქვენ რა ბატონო ზურაბ დროს სვავთ, მე აღარაფს სვავთ. რა იყო ეს გადაგვდგიო გუშინ. ნაძირალებო დატირანებო. მე მეზიზღებით და მიჩუქნია ეგ ზიზღი თქვენთვის. კახპებო და ლოთებო. მე მებრალებით და მიჩუქნია ეგ სიბრალული თქვენთვის. დიცულოვნებო და გმირებო, მე თქვენ მიყვარხართ და მიჩუქნია ეგ სიყვარული თქვენთვის. ჩემო სამშობლო, მე უკვდავი ვარ და მიჩუქნია ეგ უკვდავება შენთვის. ნასვამის სცენაზე გასულ ხართ? სამწუხაროდ კი. ეს იყო რომელი სპექტაკლი? ეს იყო აი ეს საქმე და მაინც დედა ჩემი იყო მოსული, დეიდები, ნათესავები და ის დღე იყო, როცა მამა ჩემი შევარიგე კი არა, ნუ შევახვედრე ჩემს სიმამს. იმაზე პროფილაქტიკაში და იქ ესენი გადავიდნენ დასალევად და მე ვითომ გვერდზე წაწრუპვებით და შეახვედრეთ, ანუ გააცანით ერთმანეთი. კი, გავაცანით ერთმანეთი რაღაცა რა ეხა. და მომიხდა მისვლა, მეგონა რომ ოდნავდა თურმე ძალიან, ნუ ჩემი ცოლი დამეხმარა. რულზე ის დაჯდა, იმაში რა ქვია, აბაზანაში შემაგდო წყლის ქვეშ და რაღაცა, მაგრამ არაფერი არ გამიფუჭებია. დედა ჩემს ვეკითხე, რამე გავაფუჭე მეთქი და არაფერი, უბრალოდ დუდუხანა წეროზასთან მქონდა ძალიან კარგი სცენა გესმის. იქ თრება ეს თვითონ დაკვრას იწყებს, მერე მღერის, ცეკვავს და მერე დუდუხანასთან ჩემო სიცოცხლე თუ რაღაცა და დუდუხანა კიოდა და უბრალოდ კინაღამ დუდუხანა შეგვეშინდაო კაცო. არაფერი ისეთი, მაგრამ ეგ არ შეიძლება მაგის გაგება. ერთი შემთხვევა იყო თუ იყო კიდე რაღაცა? არა, იყო ერთხელ ძაღლი რომ მომიკვდვა. ალკოჰოლზე დამოკიდებული პერიოდი თუ გქონიათ? კი. აი დამოკიდებულება, ისედაც უამრავ რამეზე ვართ დამოკიდებულები და ეხლა ნარკოტიკზე, აი სასმელზე დამოკიდებული მონახარ ხო, რაღაც საშინელი გზნობაა. ნარკოტიკზე იყავით დამოკიდებული? კი. ვინ გაგასინჯათ? აი მეც მინდა გამასინჯეთ რაღაცა. არა, უკვე დიდი ვიყავი. რო გითხრათ რომ თავიდან მომეწონა არა. მერე რაღაც პერიოდი იყო და მერე არა ნუ. რა ფაქტის შემდეგ მიხვდით რომ უნდა შეშვებოდით ნარკოტიკს? არა, ნუ შემაწუხა, ფიზიკურადაც შემაწუხა და მერე სახელი გაქვს ცუდი და სირცხვილია და შვილები ყავს და სირცხვილია უბრალოდ. არ შეიძლება. სიკვდილის საფრთხე თუ შექმნიათ ნარკოტიკის? კი, რა თქმა უნდა. ვინ იყო თქვენს გვერდით? ვინ გიშველა? აი გიორგი მიშველა მოსკოვში. შვილმა? არც იცოდა რაშია საქმე, მოკლედ ეგ რო არ ყოფილიყო, ნამდვილად ვერ გადავრჩებოდი. კლინიკური სიკვდილიც გქონდათ? მე სადღაც რაღაც ძალიან კარგად ვიყავი იქ, რომ მომიყვანეს, მეთქი რა მინდოდა აქ, ეს იქ ძალიან ისე რომ სიკვდილის ნუ გეშინია.